საქართველოს შანდაცვის მინისტრის ზურა ბაზარაშვილის განცხადებით სპეკულაცია თითქოს მთავრობა ომის გამო უკრაინიდან საქართველოში ლტოლვილ მოქალაქეებს ღია ცის ქვეშ ტოვებს. მისი სიტყვებით მთავრობა მათ 1 აგვისტოდან ამოქმედებული პროგრამით ფინანსურ დახმარებას უწევს. მისი განმარტებით ეს თანხა საერთაშორისო და ადგილობრივ გამოცდილებაზე დაყრდნობით გამოიანგარიშეს და იგივე ოდენობის დახმარებას იღებენ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილი მოქალაქეები. მერიამ უკრაინელი მოქალაქეების თავშესაფრითა და კვებით უზრუნველყოფის პროგრამა დაასრულა დროას ლიდერმა ელენე ხოშტარიამ ამ თემაზე ბრიფინგი გამართა. ელენე ხოშტარიამ მოუწოდებს ბიზნესმენებს და მოსახლეობას მაქსიმალურად დაეხმარონ უკრაინიდან საქართველოში ჩამოსულ დევნილებს. მისივე ინფორმაციით გონიო ქობულეთიდან 21 თბილისის სხვადასხვა სასტუმროდან კი 30 ოჯახი უკვე გამოიყვანეს. Საქართველოში 21 აპრილიდან ვარ. Მანამდე თურქეთში ვიყავი. Იქ ჩემი შვილი იყო. Ერთი კვირა ბომბების ქვეშ ვიყავი ხარკოვში და არსად გაფრენას არ ვაპირებდი. Ომამდე ქმარი დამეღუპა. Ღრმა დეპრესიაში ვიყავი. Საერთოდ არ ვფიქრობდი არსად გაფრენას. Არასდროს მიფრენია თვითფრინავით. Ჩვენ ჩემოდნებზე ვზივართ. Არ გვინდა თავხედურად გამოვიყურებოდეთ, მაგრამ მართლა არ ვიცით სად წავიდეთ. Ხალხი არის ბავშვებით. Მართლა არ ვიცით სად წავიდეთ. ხელისუფლების კართან ვაკაკუნოთ თუ რა ვქნათ. Მე ირპინიდან ვარ. Ჩვენი სახლი დაანგრეულია. Სახლის აღდგენის სახსრები არ გვაქვს. Სასტუმროში სანამ გადმოვიდოდი ქართველების ოჯახში ვცხოვრობდით. Მე პენსიონერი ვარ, ინვალიდი. ფიზიკურად შრომა არ გამომდის. Განათლებით ბუღალტერი ვარ, თუმცა ჩემი პროფესიით ვერ ვსაქმდები. Ახლა ასეთ გაუგებარ ვითარებაში ვარ. Ზუსტად მათთვისაც ეს თანხებია განსაზღვრული, რასაც ჩვენ ვაძლევთ ბინის საქირავებლად ყოველთვიურად და ასევე ეს 45-ლარიანი დახმარება ხელზე, რასაც თვითონ ჩვენ დევნილს ვაძლევთ ყოველთვიურად. Აქედან გამომდინარე, ყველა ის სპეკულაცია და რაღაცა პოლიტიკურ თემებში გადაყვანა ამ საკითხის, ვფიქრობ, მიზანშეუწონელია და მოუწოდებ თითქოს იმ პოლიტიკოსებს, ვისაც თითქოს ჩვენზე მეტად შეტყვია გული ამ პრობლემის მიმართ, თავი დაანებონ პროვოკაციებს. ეხლა დღეიდან უკვე დიდი ნაწილი სასტუმროებიდან ტოლილების გამოვიდნენ. უდიდეს ნაწილს ჩაერიცხათ უკვე ეს დახმარება. ჩვენი თანამდევნილების სააგენტოს თანამშრომლები დადიოდნენ სამი კვირის განმავლობაში ადგილზე ამ 40 სასტუმროში.